ახალი კაფეები, ძვირადღირებული მაღაზიები და ლამაზი ფასადები. Რეაბილიტაციის შემდეგ აღმაშენებლის გამზირი ტურისტული თბილისის ნაწილად იქცა. Რას ერჩოდნენ ამ ხეებს? აი ხეები ნახე, ბუჩქები ვით არის. კარგია რომ აშენებენ მათ, ცოტა შიგნითაც შეიხედონ რა. ეს აღმაშენებლის გამზირია, რომელსაც რეაბილიტაცია უკვე ჩაუტარდა. რა ხდება ფასადებს მიყვა? ჩვენ ამის გარკვევას შევეცდებით. ეს აღმაშენებლის 122 ნომერია. ამ ერთეზოში 50-მდე ოჯახი ცხოვრობს. აქ ყველაფერი დაახლოებით ისეა, როგორც 100 წლის წინ. საუკუნეა ამ ეზოში წყლისა და კანალიზაციის სისტემა არ გამოცვლილა. ხის სახლებს მზისა და წვიმის კვალი ატყვია. იმიტომ მომწონს, რომ რაღაც ახალი მოვიდა, მაგრამ ახლა რაღაცა მინუსები, რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს, რომ მარტო ფასადები შეიცვალა და მარტო დანარჩენი ყველაფერი იგივე დარჩა. დილის 11 საათია და ქუჩაში უკვე უამრავი ადამიანია. ისინი ვინც აქ მხოლოდ რამდენიმე საათით ხვდება, ცოტა თუ ამჩნევს, რომ ფასადებს მიღმა არაფერი შეცვლილა. ყველაფერი კარგად არის გაკეთებული, სისუფთავია პირველ რიგში და რომელიც გესეუბნება გასულა. ყველანაირად მომწონს. ფასადებთან ერთად დამონტაჟდა განათების ახალი სისტემა, დაიგო ქვაფენილები. ძალიან ლამაზი არის. ახალი გაკეთეთ სამითელი ეგრე არ არის ლამაზი. ბოდრეს თუ ნაკე კარგი ლამაზი არის. მოკიდე გასაგებელი კიდე ფეორი უნდა გაკეთე. ბევრი კიდე უნდა გაკეთე. ყველა ტიპის მათო მაგენიშული არ არის. მოკიანი თემკა კიდე უნდა გაკეთე ესეთი ლამაზი. აღმაშენებლის გამზირზე რეაბილიტაცია გრძელდება. რამდენიმე შენობა ისევ ხარაჩოებშია. ფასადებს მიღმა ცხოვრება ისევ უცვლელია. მოუწესრიგებელი ეზო, მურყეული კიბე და ადამიანები, რომლებიც საჯაროდ პრობლემებზე საუბარს ერიდებიან.